მსოფლიოთასზე 20 გუნდია და 19 უკვე გამოვლენილია. მე საინტერესო როგორ დამთავრდა ეგ შეხვედრა. ფრედ დამთავრდა, ფრედ 21-21 რაგბში იშვიათობა, ფრედ რუმინეთი იგებდა, 10 ქულასაც კი იგებდა, როჩებოდა სათამაშო 15-17, უკვე მაინც გაათანაბრა 21-21 და ახლა საპასუხო მატჩი არის ბუქარესტში ასევე 27-ში და 27-ში იმის გარდა რომ ჩვენ ვეთამაშებ ამერიკას, ამას გარდა შევიტყობ თუ ვინ იქნება მე-20 გუნდი, ანუ ჩვენი მეტოხე. ჩვენი მეტოხე ბეჯგუბში, სადაც ველოდებით ამ მატჩების შედეგს, ასე რომ ჩვენ ქართული სარაგბო თემი დაინტერესებულია სისხლხოცეულად თუ ვინ იქნება გაისათ ახალ ზელანდიაში იმ ჯგუბში მეხუთე გუნდი, რომელშიც ჩვენ უნდა ვითამაშოთ. და მოგა ჯარიმა გაიწვია. გობა პინიხიძემ დააწინაურა ლოკომოტივი 16-6 ანგარიში ამ დროისათვის. ამ ჯარიმას ალბათ ნახავთ. ისევ 10 ქულიანი სხვაობა აღადგინა პინიხიძემ. თითო ზუსტი დარტყმა გაცვალეს მეორე ტაიმში მეტოქეებმა, ცენტრიდან განაახლა შეხვედრა ლელო. ნუ გულდაგულ ემზადებოდა ორივე გუნდი ფინალისათვის. ამისათვის ლელოს უფრო მეტი დრო ჰქონდა, როგორც გითხარით, ავსტრალიური პლეი-ოფის პირველ შეხვედრაში ლელომ დაამარცხა თავისი მეტოქე და ფინალში თამაშის უფლება მოიპოვა, მოუგორა ვისოლიყო ჩემს 23-13, ხოლო ლოკომოტივს უფრო გრძელი გზის გავლა დასჭირდა, რადგანაც პირველი მაგალითად პირველი მატჩი მოუგო ლელომ ლოკომოტივს 22-10 და ის სწორედ ამიტომ გაუმრუდა გზა და 8 ნოემბერს ლოკომოტივმა ითამაშა ვისოლიყო ყოჩებთან, მას მოუგო 18-14 და ასე გავიდა დღევანდელ ფინალში. საინტერესო ტარდება ჩვენთან პლეი-ოფია ავსტრალიურად და არა ამერიკულად. ავსტრალიური უფრო აშკარად საინტერესო არის. საინტერესო, იმიტომ რომ ზაალ ნებისმიერ გუნდს 4-ეულიდან შანსი აქვს გახდეს ქვეყნის ჩემპიონი. რეგულარულ ჩემპიონატში მე-4 ადგილზე გასული გუნდი, აი ამ მატჩების წყალობითა და ამ სისტემით ხდება ქვეყნის ჩემპიონი. არა, შეიძლება შემოგვედაონ, რომ აი სხვა სისტემებშიც აქვს, აქვს, მაგრამ თუ დაიკავე პირველი ან მეორე ადგილი, გეპატიება ერთი მარცხი, გარანტირებული გაქვს მედალი და ორი მატჩის მოგება ყოფნის ჩემპიონობისათვის. ხოლო თუ დაიკავე მესამე ან მეოთხე, უნდა მოიგოს სამი მატჩი და სამივე გასულას ზეთან. დაი კიდევ ახლა ერთი კარგი შეტევა ქვეყნის ჩემპიონისა. ლექსო გუგავა. დაჩინებული შეტევა და თავდა იმითი, რომ ლექსო გუგავამ შეიტანა ბურთი, ანუ თავისი ლელო, მე ასე ვარქმევ ხოლმე ლექსო გუგავას მიერ გატანილ ლელოებს, რადგანაც არ გამოუტოვებია მას მატჩი ლელო რო არ დაედო. ლექსო გუგავა თქვენს ეკრანზე თამაშის 56-16 წუთზე, აი ეს ჩინებული შეტევა ლექსო გუგავამ ლელოთი დააგვირგვინა. უფრო დაიძაბება, უფრო საინტერესო გახდება დღევანდელი ფინალი, რადგანაც ანგარიში სხვაობა მცირდება განმეორებით ლექსო გუგავას ლელო მარცხენა ფრთიდან შეტევის შემდეგ. ლექსო გუგავა ლოკომოტივის აღზრდილია, თავისი გუნდის წინააღმდეგ თამაშობს პირველი სეზონია და ეს სეზონი მართლაც რომ მან ჩინებულად ჩაატარა. რეალიზაციას დაარტყავს ლელო. ანგარიში კი ისე იცვლება, რომ შეიძლება მართლა დამატებითი დრო დაიჭიროს. შეიძლება. ხო, კიდევ ერთხელ გავმეორდები ის პირველ ტაიმში კი გითხარით, რომ თუ მატჩის ძირითადმა 90 წუთმა ვერ გამოავლინა გამარჯვებული, ფინალური შეხვედრა გახლავთ შეგახსენებთ, მაშინ ორი დამატებითი 10 წუთიანი უნდა დაინიშნოს და დღეს საბოლოოდ გაირკვევა ვინ იქნება ოქროს მედლისა და მზის თასის მფლობელი. ისევ უჩამ ჭედლიშვილი ლელოელთა მეათე და საქართველოს 19 წლამდელთა ნაკრების ნახევარმცველი მეათე ნომერი. აცდა ბურთი მიზანს, შეგახსენებთ რომ ოდესაც ჯარიმას ან რეალიზაციას უტყავს გუნდი, ძელებს უკანდგან ან გვერდით იმ საჯები და მათ უნდა აღმართონ ალან იმ შემთხვევაში, თუ გუნდი გაივლის ვერტიკალურ ძელებსა და ჰორიზონტალურ არეხას შორის. განმეორებით ნახეთ, ნახოთ ახლა ეს დარტყმული და ძალიან ძნელია იცით, არა მარტო სატელევიზიო ეთერით, არამედ ტრიბუნებიდანაც დაინახო, ოდესაც ცირა. რადგანაც რაგბის არის ბადე არ უკეთ. ადე არა აქვსა და ამიტომ ძნელია. ამიტომ არიან ყურადღებით გვერდით იმ საჯები კარს უკანა და რა თქმა უნდა მოედნის საჯი
Frank Massiello, ormozda oritzlis, Frangi arbitri, ce-am pus scargat, n-ați făcut un sagir, omul s-a stabilit și are ertimat și un sagir.